პედიატრი თავის ხრი მოიცავს ბავშვებთან შეხებასაც და აქედან გამომდინარე პრაქტიკულად დილიდან 9-დან გვიან ღამემდე მიწევს სწორედ ბავშვებთან შეხება და ძირითადად ჩემი მიზანი არა მარტო ბავშვთა ჯანმრთელობაზე ზრუნვა, არამედ მისი როგორც სოციალური ისე სულიერი კეთილდღეობის დაცვა. ახლობით 22 წელია, რაც ამას მე ვახორციელებ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა გიყვარდეს შენი საქმე, იმიტომ რომ შენი საქმე თუ არ გიყვარს იმ რეჟიმს, რასაც ხანდახან უძლებს ექიმი, ზოგ შემთხვევაში არის წარმოუდგენელიც კი. გამარჯობა. ხო, ჩაღმოდი, ხა ყელში ჩავიხედოთ. დაზღვევაც მშობელს უქმნის ერთ თქვარ კომფორტს, ანუ ქმნის ისეთ აურას, კეთილგანწყობას, სწორედ ბავშვზე გადადის, უფრო მობილიზებულია. როცა მშობელი ასეთი სტრესული სიტუაციებიდან არის მეტნაკლებად გამოსული, უფრო ადვილად მართავს და უფრო მეტ დროს უთბობს ბავშვს. რა თქმა უნდა, მოიმატა ონკოლოგიურმა დაავადებებმა, გაახალგაზრდავებულია. შესაბამისად, ქვეყნაც მეტნაკლებად ცდილობს აღიჭიროს უფრო მაღალტექნოლოგიური სამედიცინო სერვისებით. ვაკა, ნახვამდის. სადაზღვო კომპანიის მიერ მოწოდებული პაკეტი ბენეფიტი, რა თქმა უნდა, მისასალმებელია და აუცილებელია კონდეს, რამე თუ თავაზობს პაციენტს განუსაზღვრელ თანხას საქართველოს გარეთ. იმიტომ რომ ზოგიერთ შემთხვევაში ჩვენ მიუხედავად განვითარებისა მაღალტექნოლოგიური სერვისებისა, ბოლომდე ვერ ვახდენთ კონკრეტული ონკოლოგიური პათოლოგიის ზოგიერთ შემთხვევაში მართვას ან ზოგიერთ შემთხვევაში მის დიაგნოსტირებას. სწორედ ეს არის ბენეფიტის პაკეტის ალბათ უნიკალურობაც, რომ ერთი ბავშვის დაზღვევა, ეს არის პრაქტიკულად სახელმწიფოს თანადგომაც. შეამცირე რისკები მინიმუმამდე და იგრძენი თავი დაცულად.